მოგესალმებით, მე თამუნა უჩიძე ვარ. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. რითი იყო მნიშვნელოვანი 2015 წელი ქვეყნისთვის და რეგიონისთვის? რა იყო მთავარი წარმატება და სად იყო დაშვებული შეცდომები? დღეს ჩვენ 2015 წელს ოპოზიციისა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთან ერთად შევაფასებთ გადაცემის პირველი ბლოკის სტუმრები არიან საქართველოს ძალოვან ვეტერანთა და პატრიოტთა პოლიტიკური მოძრაობის წარმომადგენელი გოჩა ათოშვილი და გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის წევრი, ასევე ახალციხის საკრებულოს დეპუტატი ჯიმშერ გოგოლაური. მოგესალმებით ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ჩვენ მეორე ბლოკში შემოგვიერთდებიან არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, დემოკრატ მესხთა კავშირის ხელმძღვანელი გია ანდღულაძე და ასევე საზოგადოებრივი განვითარების ახალციხის ცენტრის თავმჯდომარე ნუგზარ თათეშვილი. მოკლედ, წლის ბოლო მნიშვნელოვანი საკადრო ცვლილებებით დაიწყო. ბატონო ჯიმშერ, თქვენგან მინდა დავიწყო, პრემიერი გადადგა. როგორ აფასებთ თქვენ პრემიერის გადადგომას და როგორ ფიქრობთ, ეს იყო მისი გადაწყვეტილება, ზოგადად გუნდის, თუ ეს გადაწყვეტილება მიიღო ბიძინა ივანიშვილმა? მოგესალმებით, მიესალმები თქვენს ტელემაყურებელს. ჩვენ კარგად გვახსოვს რამოდენიმე დღის უკან, როდესაც ბატონმა ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ღარიბაშვილმა წარადგინა თავისი ორი წლის მუშაობის შედეგები. და მე ესეთი წარმოდგენა დამრჩა, როდესაც ვუყურებდი ამ გადაცემას, რომ თითოეს და ბატონი ღარიბაშვილი სხვა რომელიმე წარჩინებული სახელმწიფოს პრემიერ-მინისტრი იყო და არა საქართველოს პრემიერ-მინისტრი, სადაც ჩვენთან ქვეყანაში არის ამხელა გაჭირვება, სიღარიბე და რომელი ერთი ჩამოვთვალოთ, ხო? მან ძირითადად ისაუბრა. რატომ გადადგა, თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონო ჯიმშერ? მაგასაც გეტყვით რა, დავამთავრებ აზრს. მან ისაუბრა ქვეყნის, როგორც ასეთი რომ აღნიშნოთ, პერსპექტივებზე და იმ თავის დამსახურებებზე, რაც გააკეთა, მაგრამ მას საერთოდ არაფერი არ უთქვია იმ დაპირებებზე, რასაც ქართული ოცნება პირდებოდა ჩვენს მოსახლეობას. და პირველ რიგში აქედან გამომდინარე საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა მივეცით მას და მის ქართულ ოცნებას ხმა. აქედან გამომდინარე პირველი, რასაც მოსახლეობა ველოდით, სამართლებრივმა უნდა აღდგენილიყო, რაც არ გაუკეთებია ქართულ ოცნებას და იმ დაპირებების კასკადი, რაც იყო 90% არ შეუსრულებია. ბატონო, ეხლა გადადგომას რაც შეეხება, პრემიერის გადადგომას, როგორ შეიძლება ახლა პრემიერი რო თავისი ნები წასულიყო, როდესაც 3 დღის უკან გამოვიდა და თავისი თავი და თავისი პოლიტიკური მოღვაწეობა ძალიან დადებითად შეაფასა. თავისთავადაა ეს იყო ბატონ ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილება. რატომ გადაწყვიტა ასე ივანიშვილმა, თუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს იყო ივანიშვილის გადაწყვეტილება, ბატონო ჯიმშერ? ახლა ამ ორი წლის განმავლობაში მე მგონი მოსახლეობამ კარგად დავინახეთ და კარგად შევაფასეთ ის სიტუაციები, რაც ბატონ პრემიერ-მინისტრობის პერიოდში, ღარიბაშვილის პრემიერ-მინისტრობის პერიოდში ხდებოდა. არც საშინაო პოლიტიკა, არც საგარეო პოლიტიკა, თითქმის ქვეყანა ჩიხშია შეყვანილი. არასწორედ წაიყვანა. აქედან გამომდინარე, ქართული ოცნების რეიტინგი ლიბერალიზაცია არ არის იმის დასტური, რომ ქვეყანას სწორი საგარეო კურსი აქვს და გარკვეულწილად მოდი და ამას ყველაფერს ნუ დაიბრალებს მარტო ქართული ოცნება და ეს ხელისუფლება რამოდენიმე წლის უკან იყო, თუ არსებ 2008-2009 წელში დაიწყო წინა ხელისუფლების პერიოდში ამ საკითხზე მუშაობა. კი ბატონო, ივანიშვილმა იმიტომ გადააყენა, თქვენ ფიქრობთ, ღარიბაშვილი, რომ არა, იმიტომ გადააყენა, რომ საერთოდ ქართული ოცნების რეიტინგი არის ფაქტიურად დავარდნილი. დიახ. ეს ის ქართული ოცნების რეიტინგი არ არის, რაც 2012 წელში იყო და გამოკითხებით ძალიან კარგად გვაჩვენებს ჩვენ, რომ ფაქტიურად რას შეცვლის კოალიციის ქართული ოცნების, რას შეცვლის ღარიბაშვილის გადაყენება თქვენი აზრით, ბატონო ჯიმშერ? ფაქტიურად რომელი არა აქვს არსებითი მნიშვნელობა პრემიერ-მინისტრად, ვის დანიშნავენ ეს გვირიკაშვილი იქნება თუ სხვა რომელიმე მინისტრი, არაფერს არ შეცვლის, იმიტომ რომ
აი ამ მოკლე ხანში, აი ამ პატარა მონაკვეთში არჩევნებამდე რაღა დარჩა 11 თვე. დაახლოებით 11 თვე. 11 თვე რადიკალურად არაფერი შეიცვლება ხალხის საკეთილ დღეოთ. კი ბატონო. მადლობა რომ როგორმე გამით ქართულის. მადლობა. ბატონო გოჩა, თქვენ როგორ აფასებთ პრემიერის გადადგომას? მე ძალიან მოკლე თვითრიანის შესახებ პრემიერის გადადგომა გამოწვეული იყო ქართული ოცნების რეიტინგის უკეთრი დაცემით. უამრავი შეცდომა იქნა დაშვებული ღარიბაშვილის მთავრობის მიერ. რა იყო ეს შეცდომა მაგალითად? ეკონომიკა ციხშია შესული საერთოდ. და ყველაზე თვალსაჩემი არის რეგიონებში საკადრო პოლიტიკა. აბსოლუტურად დამყარებულია ნეპოტიზმზე საკადრო პოლიტიკა. არ არის დამყარებული და კადრების შერჩევა არ ხდება პროფესიონალური ნიშნით. ფაქტიურად უფრო ახლობლობით და ასეთი დამოკიდებულებით ხდებოდა კადრების შერჩევა. რამაც ეს რა კავშირშია პრემიერთვის გადადგომასთან, როგორ ფიქრობთ? პრემიერს თვითონ ალბათ მე ესე ფიქრობ, გუნდმა თუ პიროვნებამ მოთხოვა პრემიერს დაეტოვებინა იმდენად რამდენადაც. უამრავი სკანდალი იყო პრემიერის ნათესაო კავშირებთან და თანამდებობას დანიშნებთან და ეს ერთ წელს განმავლობაში გროვდებოდა და აქვე დაგროვდა უამრავ პრობლემა, რომელმაც კეთრი დაცემა გამოიწვია ქართული ოცნების რეიტინგის. შეცვლის რეალურად რეიტინგს კოალიციისას ღარიბაშვილის გადადგომა, თქვენ როგორ ფიქრობთ? არ ვიცი რამდენად შეიცვლება, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ მარტო ღარიბა ასეთ მეთოდებს მიმართავდა არაერთი ხელისუფლება, ვასო შევარნაძის ხელისუფლებას აკეთებდა ესეთ ცვლილებებს, სააკაშვილის ხელისუფლებას, თუ ძირეულად არ შეიცვალა და არ გამოსწორდა საკადრო პოლიტიკა დაწყებული ძირი დაბალი რგოლიდან ზემოთ, მარტო ზემოთ არ გოლი შეცვლა არაფერს. ხომ არ ელოდებით თქვენ საკადრო ცვლილებებს თუნდაც? მე ფიქრობ ეს ერთ-ერთი სიგნალი, ანუ რეგიონებში ორ შემთხვევაში ნებავთ იგივე გუბერნატორი შეიცვალოს. აკეთებ ანალიზ ამის აუცილებლობა დადგა იმდენად რამდენადაც თუ ადგილებზე სიტუაცია არ შეიცვალა, ხალხის შემოbrunება ქართული ოცნებისგან ძართული იქნება. ანუ ყოველ შემთხვევაში ამ 11 თვის განმავლობაში ხალხმა ის მაინც უნდა დაინახოს, რომ რაღაცა ცვლილებებისკენ მიდის საქმე და არ ერთ ადგილზე არ კეპნის ღარიბაშვილიც იქნება თუ ახალი პრემიერის ცვლილებებთან, აი ცვლილებებზე საუბრობს ბატონი გოჩა. ბატონი გოჩა, 2015 წელს, მიმდინარე წელს რა მნიშვნელოვანი ცვლილებები განხორციელდა ქვეყანაში? რა კუთხით და რა მიმართულებებში გადაიდგა წინ ნაბიჯები, ბატონო ჯიმშერ? Ну, ერთადერთი ახლა რომ ვერ დავინახოთ ეს მაშინ ბრმა უნდა ვიყოთ ადამიანები, ეს საყოველთაო დაზღვევა, რაც ძალიან კარგი არის და დაეხმარა ჩვენს ისედაც გაჭირვებულ მოსახლეობას, და მეორე ის, რომ დღეს ქუჩაში თავისუფლად შეუძლია ადამიანებს თავისი აზრის გამოხატვა და დევნა აღარის. აი ეს ორი აღსანიშნავი საკითხია. რაც შეეხება შეცდომებს ხელისუფლების, რა შეგიძლიათ გამოყოთ ამ მიმართულებით? შეცდომები, აგერ როგორც განმარტა ბატონმა გოჩამ, მე მას ვეთანხმები, რომ თავიდანვე დაშვებული იყო ძალიან დიდი შეცდომები და ხელისუფლებაში საკვანძო საკადრო ცვლილებები, როდესაც განახორციელეს, თავიდანვე თანამდებობებზე მოიყვანეს სანათესაო წრეები, რომლებიც გადავიდნენ სრაზუ ფულის კეთებაზე, და აქედან ასევე მინდა განმარტო და თქვა, რომ ის ადამიანები, რომლებიც დღეს უმრავლესობაში თანამდებობებზე არიან, ეს არ აქვს მნიშვნელობა, მინისტრები იქნებიან თუ პარლამენტარები იქნებიან, ფაქტიურად ჩანერგილები იყვნენ ნაც მოძრაობისგან უმრავლესობა. ანუ თქვენი მთავარ შეცდომად ასახელებთ საკადრო პოლიტიკას თავისთავად ცხადია საკადრო პოლიტიკა. რაც შეეხება ადგილობრივ თვითმმართველობას, ახალციხეში, ახალციხის მუნიციპალიტეტში, რა იყო წლის განმავლობაში თქვენის აზრით ყველა მთავარი მიღწევა ადგილობრივ თვითმმართველობის? ადგილობრივ თვითმმართველობაში ახლა როგორ მოვიდნენ და რანერად მოვიდნენ, ეს ახალციხელებს ძალიან კარგად 2015 წელს მუშაობა რო შევაჯამოთ. 2015 წელში ახლა რო თქვა, რომ სულ არაფერი გაკეთებულაო, რაღაცები გაკეთდა იქ ასფალტი. ასფალტი და ასფალტი ქუჩებში ასფალტი დააგეს.
გზები შერემონტდა, მაგრამ სხვათა შორის ძალიან უხარისხოდ არის გარემონტებული და ამის პასუხის მოთხოვნი არავინ არ არის. Და როდესაც პასუხს არ თხოვენ შესრულებულ სამუშაოზე, აქ ჩნდება რაღაცა კითხვები. ეს ერთი. მეორე, როდესაც ეს გარე განათების სტოლბებზე წავიდა საუბარი და შეცვლაზე, რომ ეკონომ ნათურები უნდა დავაყენოთ, მე საკრებულოს სხდომაზე დავსვი ესეთი საკითხი, რომ მე მგონი მაინც და მაინც აუცილებლობას არ წარმოადგენს ის, რომ სტოლბები შეიცვალოს, გავკრასკოთ ეს სტოლბები და უბრალოდ ელემენტარულად ნათურები შევცვალოთ და ეკონომ ნათურები დავაყენოთ მეთქი, მაგრამ ну, ეხლა თავისთავად ხადია ეს არავინ მიიღო ყურად. ასე როგორც ასე ვთქვათ, ბიუჯეტის არამიზნობრივი ხარჯვა, ანუ არ გაიწერა სწორად ბიუჯეტი, ანუ როგორ ფიქრობთ? არის ბიუჯეტი თავისთავად, არის 2015 წელსაც მე მაშინაც არ მიმიცემ ბიუჯეტის ხმა, იმიტომ რომ ძალიან ბევრ კითხვებს ბადებდა და ბუნდოვანი ბიუჯეტი იყო. თუნდაც ეხლა აი რო შევეკითხოთ ახალ ციხილებს, აი ჩაატარეთ მაგაზე გამოკითხვა. ეს შავი სტოლი ამოიღეს სტოლბები, რომელზეც ნათურები იყო გამოკიდებული და არიან მოქალაქები, რომელსაც მოსწონდა, არიან მოქალაქები, რომელსაც მოსწონდა, აცხადებენ, რომ სუსტია განათება. სუ ჯერ ერთი სუსტია განათება, ხო? ეკონომიაზე ლაპარაკობენ და სუსტია. პირიქით, განათებული უნდა იყოს და გაღაჟღაჟებული უნდა იყოს. ახლა დაზოგავს ქალაქის ბიუჯეტიდან ამ პროექტის განხორციელებით. ბატონო გოჩა, ოდიში ბერს ვერაფერს ვერ დაზოგავს და ეს შავი სტოლები რა იყო რა? სამგლოვიარო სტოლბები ისე კი ახალციხელებს გეკუთვნის ეს სამგლოვიარო მართლა გლომიარობის უნდა გლომიაროთ, რომ ესეთი ადგილობრივი ხელისუფლება ყავს ჩვენ და სამგლოვიარო თუ გვაქვს საქმე. კი ბატონო, ბატონო გოჩა, თქვენ როგორ აფასებთ ზოგადად 2015 წელს, მოდით ადგილობრივი თვითმმართველობის მუშაობის შეფასებით დავიწყოთ. რა იყო ის დადებითი, რაც გააკეთა ადგილობრივმა თვითმმართველობამ მიმდინარე წელს? დადებითი ალბათ რაღაც მოკლე წრისთვის იყო, იმიტომ რომ ეს გულისხმობთ. მე იმას გულისხმობ, რომ აი ამ პროექტებით რაც გაკეთდა, ხალხს არ უსარგებლია, ის უსარგებლა ძალიან. რატომ დაგებული გზით ხალხი სარგებლობს? ის გზა არის, ეგერ გაიარეთ და იგივე გარე განათებით, მოწესრიგებული სკვერებით ხალხი სარგებლობს, ბატონო ბეჭა. ეს იყო ყველაფერი ფასადური, ან არ გაკეთებულა ხარისხიანად. ეს გზები ეხლაც რო გაიარეთ, ალბათ ერთ წელიწადში ის გზა იგივე მდგომარეობაში ჩავარდება, იმიტომ რომ რაც გარკვეული ნორმები არ არის დაცული. ასფალტი ამოყრილი უკვე აიყარა. უკვე ასფალტია. ამასაც თავი აღერ იყო ბოძებზე, განათების ბოძებზე ლაპარაკი. არის ეკონომიაზე ლაპარაკი. ის თანხა, რომელიც დაიხარჯა ამ ბოძების შეცვლაზე, ალბათ 50 წელი რო ეკონომია აკეთოს, იმ თანხამდე ვერ მიაღწევს რა. ანუ მაშინ რატომ განახორციელა მერიამ ეს პროექტი, ბატონო გოჩა, როგორ ფიქრობთ? ეს პროექტი ჩემთვის საერთო პროექტია რა, მე ვფიქრობ რაღაც გარიგება მოხდა. ვისა და ვის შორის მოხდა გარიგება? ალბათ ადგილობრივ მართველობას შორის და იმ კომპანიას შორის, ვის შეასრულა ეს. ვინ ისარგებლა ამ შემთხვევით, როგორ ფიქრობთ, მაშინ თუ თქვენ? სარგებელი მე ვიცი, მაშინ როდესაც არარსებული კეთდება, ანუ რაღაცა კეთდება და ამით ვიღაცა ის არსებულის გამოცვლა. უამრავი პრობლემა აქვს ამ კარლოს, უამრავი რაღაცაა გასაკეთებელი და უკვე ეს არსებობდა. ძალიან მიზერული თანხით შეიძლებოდა იგივე ბოძების შელამაზება, შეღება, ეკომუნატო, იგივე ბოძი შეიძლება. კი ბატონო, აი განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდა სწორედ ამ პროექტზე. თქვენ მთავარ შეცდომათ ადგილობრივი თვითმმართველობის მუშაობის რამე გაჩნიათ? ყველაზე მთავარი შეცდომა ადგილობრივი თვითმმართველობის პირველ რიგში არის თავი და თავი ის არის, რომ კადრები, ისევ კადრებზე დაიწყე. ანუ ადგილობრივი თვითმმართველობა რა პირობებში ჩატარდა ახაცხე ძალიან კარგად იცით. რა, არჩევნებს გულისხმობ? რა თქმა უნდა, აქ ფაქტიურად მოსახლეობის აზრი არც გათვალისწინებულო ვინ იქნებოდა მე რა. იმიტომ რომ უამრავი ზეწოლა იყო ამ არჩევნებზე, მე თვითონ მონაცემდე და კარგად მახსოვს. 2015 წელს რა ვისაუბრებთ, ბატონო გოჩა? ხო და ზუსტად იმ წელმა მოიტანა 15 წლის შედეგები. ანუ არის სწორად არჩევენ კადრებს, რას გულისხმობ? თვითმმართველობა არ არის ორიენტირებული ამ ქალაქის კეთილდღეობაზე. არ არის ორიენტირებული. ანუ მოსულები არიან თავის კეთილდღეობაზე. ხო, არ ვიცი, ახლა მაგას ალბათ არიან ორგანოები, რომლებიც გაარკვევენ, მაგრამ ეს შანს უამრავი პროექტის განხორციელება შეიძლება. რაც შეიძლება კადრებს არჩევენ კონკურსის წესით. ეს კონკურსი ბუნებრივია, ტარდება კანონის დაცვით, ხომ ბატონო გოჩა? ანუ თქვენ აცხადებთ, რომ კადრები, დიახ, თქვენ ამბობთ, რომ კადრები შერჩევა არ ხდება სწორად. რას გულისხმობთ? მე გეტყვით, ეხლა მეც მონაწილეობდი როგორც არასამთავრობო ორგანოა ასპიძის მუნიციპალიტეტში და ვიყავ კომისიაში ელემენტარულად. დიახ. და ჩვენ კარგად გვახსოვს რა
განწყობა იყო მოსახლეობის. მაინც შევიტანო ამ კამათუ იმ პოზიციაზე, ჩემი განაცხადი, ვიცი რომ მაინც არ დამნიშნავენ, იმიტომ რომ უკვე ყავთ შერჩეული და შემდეგ ამასაც დავიდავანებოთ. ელემენტარულად მე ერთ პატარა რაღაცას სავაწყდი და ძალიან ცუდია ეს თვითონ ქვეყნისთვის ასპინძაში. ხედავ იურიდიულია დამთავრებული ადამიანს, რომელსაც ცხოვრებაში სხვა პრეტენზიები უნდა ქონდეს რა, ანუ სხვა პოზიციისთვის უნდა იბრძოლოს და იბრძვის მეხანძრე მაშველის პოზიციაზე, უმაღლესია დამთავრებული ადამიანს და იბრძვის იმ პოზიციაზე, სადაც საშუალო განათლება საკმარისია. დიახ, მაგრამ თუ თავისი პროფესიით ვერ დასაქმდა, რატომ არის ცუდი, რომ მე არ ვამბობ ცუდია. მე ამას სამსახური სხვა განიცდებს. აი, ესეც ვეკითხე ახლა, რო გსაუბრობთ ჩვენ დოგმალური შეკითხვები არ დამისვია, მე უფრო ავეძებდი ადამიანის რა мотиваცია აქვს, რატო უნდა ისწოროს ადამიანმა და შემდეგ. ჩვენ ხო მარტო კანონის ჩარჩოებში არჩევით, გვინდა ადამიანი გავიცნოთ, რა სული აქვს, ისთვის არის მოსული, არ აინტერესო საერთოდ ამ ქვეყანაში. ხო და მე ხვდებოდა ერთი რამე, ეს სწავლა, ეს მოდის გულის დაამტავრა ეს უნივერსიტეტი, აბსოლუტურად ცოდნა არ მიუღია, საწყალო ჯავს მარჩინალი ძროხას გააყიდინა და გადაიხადა იმის ფული და ანუ ეს თლიანად სახელმწიფოური მიდგომა, თუნდაც განათლების მიმართ, თუნდაც ცოტა შესაძლებელია, ბევრი რამეა შესაძლებელი. ანუ ეს მე მაპატია დავამთავრო. ეს დღევანდელობა შეიძლება იმდენად არ აისახოს, მაგრამ ხვალა ისახება, იმიტომ რომ ჩვენ წავლენ გამოცდილი კადრები, ცოდნე კადრები, აღარ დარჩენენ, მე რევის ხელში ჩემს. მე ამ საკითხთან დაკავშირებით კონკრეტულ მაგალითს მოვიყვან, რომ ტარდებოდა მაგალითად გასაუბრებები და ამ გასაუბრებების ქულა იყო განსვლილი თუ არასწორი 60 ქულა, ხო? ერთ-ერთი პიროვნება ესეთი ვებხია ხუციშვილი, რომელიც 2012 წლიდან იყო ქართული ოცნების მხარდამჭერი თავის ოჯახთან ერთად. მე ეს და მოსახლეობამ კარგად იცის, იმიტომ რომ მე ვაძლევდი ამ ქართული ოცნების პროგრამა და მეც აქვია ბარათებს და სარგებლო გაზეთებს. ოჯახთან ერთად, შვილებთან ერთად დადიოდნენ და კი ბატონო, ანუ აქცელებდნენ ამ გაზეთებს. კი ბატონო. კაცმა რომელმაც და მუშაობდა ელემენტარულად გამგეობაში, იყო დიდი თანამდებობა, იმას არ ქონდა რა, ელემენტარ ნათურა დაიწებოდა თუ ცხელი წყალი იყო გასაშვები თუ ცივი წყალი, ემსახურებოდა აი ამას ყველაფერს. და 60 ქულიდან 45 ქულა აიღო. მაგრამ ეს ადამიანი რატომღაც ვიღაცის ინტერესის გამო, ანუ პირდაპირ ვიტყვი, ზაზა მელიქიძე არის გამგებელი, თავისი ცოლის ძმიშვილი მიიყვანა, რომელმაც საერთოდ ვერ გადალახა ის ბარიერი იმ გასაუბრებისა და დღესაც მუშაობს მან. უკაცრავად, ანუ თქვენ უკაცრავად, ანუ თქვენ ამბობთ, რომ იმ ადამიანმა, ვინც ვებხიაზე ნაკლები ქულები მიიღო, ის დატოვეს პოზიციაზე და ვინც მეტი ქულა მიიღო, ის დროებით მოვალეობის შემსრულებლად დანიშნა ჯერ, ძანება გამოსცა, შემდეგ დღესაც მუშაობს. ანუ მე რა მინდა ვთქვა, ფაქტიურად გამგეობებშიც და მერიაშიც არიან ის კადრები, ის ადამიანები, რომლებიც 2012 წელს ქართულ ოცნებას ებრძოდნენ და ნაცმოძრაობის ხარდამჭერები იყვნენ. უმრავლესობა, თითქმის 98%. აქედან გამომდინარე, თავისთავად ხადე, თავიდანვე იყო შეცდომა საკადრო პოლიტიკისა. თავიდანვე არ მოიძიეს, თავიდანვე ვიღაცემა ეს მედროვეები, რომ მიტყვიან და ეს ყარყარები წინახაზე აღმოჩნდნენ და დღეს მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. კი ბატონო, თავარ მიღწევათ რამე გაჩნიათ ბატონო გოჩა ქვეყნისთვის? 2015 წელს ქვეყნის საგარეო პოლიტიკა შეიძლება ასე თუ ისე დადებითად შეფასდეს, იმდენად რამდენადაც ვიზალიები რაზიგლიც ამან გამოიწვია კიდე რუსეთის ჩვენთვის ყველა საზღვარო გახსნილი იყო საქართველოს მოგებიანია, იმიტომ რომ რუსეთის ბაზარი ჭირდება ჩვენ მოსახლეობას და ევროპისას. ჩვენ ევროპის ბაზარი უფრო გჭირდება, რომ განავითაროთ წარმოება და რაღაც კონკურენტუნარიანი გავხდეთ ევროპასთან, მაგრამ დღეს ამოსუნთქვის საშუალებას რუსეთის ბაზარიც. ამიტომ მე მაინც დადებითად ვაფასებ, კარგია ისიც, რომ გაიხსნა, ანუ საგარეო პოლიტიკა ასე თუ ისე შეიძლება დადებითად შეფასდეს. კი ბატონო. და საშინაო პოლიტიკა აბსოლუტურად ეკონომიკაში ყველგან ეს აისახება პირდაპირ ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაზე, თითოეული ჩვენი მოქალაქის ყოველდღიურ ცხოვრებაზე. და მე რო თქვა,
Tavari Mirceva, quickness is Kinevodaro to take on Mikistis Mihedatra, Dam Hakisgach Urubashi Sulikonen. That's what Uradriva Mixiat, Magramisar Mohta. Ahla, Bero, Chemzeromid guest, Araperia Gatebula, Bosaklovistus. Როგორც ნახეთ, ადგილობრივების უმრავლესობა აქცენტს დადებით თვალსაზრისით ვიზა ლიბერალიზაციაზე აკეთებს, თუმცა ნაწილი აცხადებს, რომ რეალურად არაფერი გაკეთებულა. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა არის ქვეყნისთვის მთავარი დადებითი მიღწევა მოვლენა ბატონაჯიმშე? 2015 წელს. 2015 წელს მეც აღნიშნე ის ორი დადებითი მოვლენა, მაგრამ როგორც ასეთი ახლა ვიზა ლიბერალიზაციაც ძალიან კარგი არის ევროპასთან. Magram ერთი კუთხით კარგია, მეორე კუთხით რა არის, იცით, აი რამდენი პროცენტი შეძლებს ჩვენი მოსახლეობისა ევროპაში გასვლას, ხო? Და მანდ არის მუხლებია სპეციალური, მაგალითად 90 დღე შეიძლება გახვიდე, 90 დღე უკვე შენ შეგეძლება რომ აღარ გახვიდე იმ ქვეყანაში. წესებია გაწერილი, ყოველ დღე მაგალითად სასტუმრო უნდა ქონდეს იქ დაბრუნილი, 50 ევრო უნდა გედოს. Тум ხოთ თუმცა ეს თავის თავად არის ვერ დააკნინებს ამ პროცესის მაგრამ იცით რა არის თუ ჩვენს მოსახლეობას უფლება ექნებოდა გასულიყო ევროპაში სამუშაოდ მაგრამ რუსეთთან ეს ყველაფერი იქნება შემდგომი ეტაპი ბატონო ჯიმში ამას დაჭირდება ათეული წლები დაჭირდება მაგრამ აგე როდესაც ჩვენ აქვე ახლოს გვყავს ჩვენი მეზობელი რუსეთის ბაზარი ჩვენ საქართველოს მოსახლეობას მithumete საქართველოს გლეხობას როგორც კისლარუდი ისე გვჭირდება ჩვენ ტავარ ჩვენს კარტოფილი ჩვენს კომბოსტო ჩვენს ვაჟს ხავს ხურძენს ჩვენ შეგვიძლია ეს ყველაფერი ევროპის ბაზარზეც გავიტანოთ და ვერ გავიტანთ იმიტომ რომ ჩვენ არა გვაქვს ის სტანდარტები და იმ სტანდარტებით ვერ მოვიყვანთ უნდა მივიდეთ ამ სტანდარტებამდე სანამ მივალთ მანამდე ხალხს სული ამოხდება და თქვენ კაი ადამიანებო და აგერ გვაქვს რუსეთის სამხედრო ბაზარი თვითონ ევროპა აი მილტვის და ევროპის რომ უფრო მნიშვნელოვანი რუსეთის ბაზარია ვიდრე ევროპის ბაზარი ქვეყნის ამ ეტაპიდან გამო დღევანდელი დღიდან გამომდინარე რუსეთის ბაზარი ქვეყნის მომავლისთვის ორივეც კარგია იცით რა არის ჩვენ რაც არ უნდა იყოს ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან უნდა კონდეს კეთილი მეზობლური ურთიერთობა მამას არა აქვს ნიშნულებს ამერიკა იქნება ევროპა იქნება აზერბაიჯანი იქნება სომხეთი თუ რუსეთი ყველასთან უნდა კონდეს ჩვენ კეთილი მეზობლური ურთიერთობა და ყველა ქვეყანა უნდა ფაქტიურად უნდა ყველა ქვეყანასთან უნდა კონდეს ისეთ ინტერესი ჩადებული რომელიც წაადგება ჩვენს ქვეყანას და ჩვენს მოსახლეობას მადლობა ბოლოსკენ უნდა წავიდეთ ბატონო გოჩა 2000 ჩვენ ქვეყანას თუ უნდა განვითარდეს ტექნოლოგიები წარმოება ამისთვის საცოცხლოდ მნიშვნელოვანია ევროპული ბაზარი არ შეიძლება ჩვენ ისე ძველი ტრადიციებით დავამუშავოთ თუნდაც პროდუქცია ან მოხმარებლებამდე ისევ იმ სახით მივიტანოთ ეს პროდუქცია როგორც მიქონდა ფაქტიურად დღეს თუნდაც ჩვენი პროდუქცია უკვე უამრავი შხამქიმიკატი შემოდის დღეს რა დოზით შეიწავს მომწავლო ნიფიერებს დღეს არავინ არ ვიცით ეს აუცილებელია ევროპული ბაზარი ნიშნავს განვითარდეს ჩვენი წარმოება ჩვენი მოსაზრება ეს ძალიან დიდი მადლობა 2016 წელი არის საარჩევნო წელი ბატონო გოჩა თქვენ რა მოლოდინი გაქვთ 2016 წელს ქვეყნის პოლიტიკა როგორ შეიძლება შეიცვალოს იმიტომ რომ 2016 წელს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი არჩევნები საპარლამენტო არჩევნები ქვეყანაში ჩემი მოსაზრება როგორ რა პროგნოზს გააკეთებთ როგორი შეიძლება იყოს 2016 წელი ქვეყნისთვის მე ფიქრობ რომ დღევანდელი მართველი პარტია ყოველ შემთხვევაში ესდება მაქსიმალურად აიმაღლოს რეიტინგი და მე ფიქრობ ეს რეიტინგი რო აიმაღლოს ამისთვის ალბათ საჭირო იქნება
დიდი რადიკალური ცვლილებები ადგილებზე. მარტო ის. რას გულისხმობთ ადგილზე რადიკალურ ცვლილებაში, რას გულისხმობთ? რადიკალურ ცვლილებაში მე ელემენტარულ რაღაცას ამას ყოველთვის ვამბობდი, ნებისმიერი ხელისუფლების დროს დამნაშავეს უნდა ერქვას, დამნაშავე კეთილისმკეთებელს, კეთილისმკეთებელი და შემდეგ და შემდეგ. თუ იკვეთება დღევანდელ და ფიქრობ იკვეთება ადგილობრივი მმართველობის ორგანოებში რაღაც კორუფციის ფაქტები რა. ეს კონკრეტულად რომელ თვით მმართველობას გულისხმობთ ბატონო გოჩა? ორივეს, რაიონულსაც და ქალაქსაც მე ვფიქრობ. თემსაც და ქალაქსაც? კი, კი. ვისი მხრიდან გულისხმობთ თქვენ? ანუ ფიქრობთ რომ კორუფცია ადგილობრივი მმართველობაში? არის სამისი გონივრული ეჭირო, არის კორუფცია, იმიტომ რომ ვისე საუბრობთ? თლიანად თვითმმართველობაზე. თვითმმართველობა ვინ არის? ვის განაგებს? ხელმძღვანელ პირებზე გაქვთ საუბარი, სამსახურის უფროსებზე გაქვთ, სპეციალისტებზე გაქვთ საუბარი, ვის გულისხმობთ? რა, რა, განწყობაც აქვს ხელმძღვანელ პირს, ის განწყობა აქვს სამსახურის უფროსებს, ქვედარგოსებს და ამავდროულად. როგორ სიქცევა ხელმძღვანელი პირი, თუ აძლევს საშუალებას ხელმძღვანელი პირი კორუფცია იყოს, იქნება კორუფცია. თუ ამის საშუალებას არ მიცემს ხელმძღვანელი პირი, არ იქნება, ეს ელემენტარული ლოგიკაა. კი ბატონო, 2016 წლის მოლოდინთან თქვენს პროგნოზთან დაკავშირებით რომ გითხრათ ბატონო ჩიფშერ და პირველი ბლოკი უნდა დავასრულოთ, დიახ. ახლა დასმულ კითხვასთან დაკავშირებით გეტყვით და შემდგომ გავაქცენტ პასუხს რა. მე ვეთანხმები ბატონ გოჩას რომ არის კორუფცია, არის კორუფციული გარიგებები, როგორც თემში. სად არის კორუფცია ბატონო? ახლა ვერც თუ დაგიხსნით. ჩვენ ყველას გვახსოვს ის გახმაურიებული საქმე 150000 სარკისაკოფიანის კომპენსაციასთან დაკავშირებით. გასაგებია, რომელთაც დაინტერესებული იყო ანტიკორუფციული სამსახური და დაკითხვაზე იყავით ყველა. დიახ, თუმცა ანტიკორუფციულმა განაცხადა ჩვენ საუბარში, რომ შეწყვიტა ძიება, იმიტომ რომ დანაშაულის ნიშნები არ არსებობს საქმეში ბატონო ჯიმშერ. ის ადამიანი რატომ გააქრეს ახალციხიდან, რატომ წავიდა საერთოდ, როგორ ვითარებაში გაუშვეს? ვინ გააქრო? ვინ გააქრო ეხლა ის მე არ გამიშვია ქვეყნიდან და არის თავისინები წავიდა შულებთან საზღვარ გარეთ. აქ როდესაც გამოძიება დაიწყო, გამოჩნდნენ პიროვნებები, რომლებმაც გააცილეს, მიაცილეს საზღვარზე. ეს გამოძიების საქმე იყო და რატომღაც ვინ გააცილა? გაქვთ თქვენ ინფორმაცია ბატონო ჯიმშერ? ან ის ზალომებს უფრო უკეთესად დააქვს და ყველაფერი იციან და მეც მაქვს ეგ ინფორმაცია. გვითხარით ბატონო ჯიმშერ, ვინ გააცილა? ამათ ამით თუ დაინტერესდებიან და თუ არ აქვს ინფორმაცია ზალომებს, მე იმათ მივაძლი რა. ხო და ასევე მინდა ვთქვა ქალაქის წარმომადგენლები, ქალაქის მერის წარმომადგენლები, ვინ იყვნენ ესენი? მერის მაღალჩინოსნები იყვნენ, ეხა ზალონებს არ გაუცილებია მაგენი. ხო და ახლა ასევე მინდა ვთქვა ქალაქის თემზე. როდესაც ზაზა მელიქიძეს ყავს თავისი ტექნიკა და თუ რომელიმე ორგანიზაცია რომელიც იგებს ტენდერებს, თავისთავად ხადია თავის ტექნიკას ასაქმებს. ეს ფოცხოვის მიმდებარე ტერიტორიები აქვს შესყიდული, მამამის მაჩუკა, პაპამის მაჩუკა. მან თანხარ ვარ გადაიხადო, ორ კაჩკა იმას სილას ვერ ამოიტანდა, ხრეშ ვერ ამოიტან, ოჯახის თუ როგ ჭირდებოდეს დაგაჯარიმებენ. გიორგი კოპაძეს თავისთავად ქალაქის მერად კი არა, მე მგონი ერთ-ერთი შეპესის დირექტორად მიაჩნია და მის გარშემო ეს ყოფნი ვინც არიან, თავისი შეპესის თანამშრომლები არიან. ჯერ ერთი საკრებულოს ხდომაზე ისე მოაქვს თავი, რომ ან ელემენტარულად საკრებულო არის ზემდგომი და მაკონტროლებელი ორგანო, მაგრამ საკრებულოშიც ფაქტიურად უმრავლესობა ისეთი ადამიანები არიან, რაც არ უნდა თქვას, არავინ არ შეეწინააღმდეგება და არავინ პრეტენზიას არ გამოთქვამს ხოლმე ჯიმშერ გოგოლაურის გარდა და ეს არ არის ის თვითმმართველობა და აუცილებლად რეალური თვითმმართველობა. კი ბატონო, 2016 წლის მოლოდინთან დაკავშირებით როგორ ვთქვათ ბატონო, ჩვენ და უნდა დავასრულოთ არჩევნებთან დაკავშირებით? ესე თუ გააგრძელა ქართულმა ოცნებამ და რეალურად არ შეცვალა მიდგომები და მე მგონია რომ ვერც მოასწრებს ამ მოკლე ხანში, ჩვენ ძალიან კარგად გვაჩვენა, კარგი მაგალითი იყო საგარეჯოს არჩევნები. ეს ხელისუფლება ემზადება გაყალბებისათვის და თუ ამას რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს? ამის თქმის საფუძველს ის მაძლევს, რომ აგერ საგარეჯოს არჩევნები მე მგონი ყველამ კარგად ვიხილეთ და რა იყო, რა მოხდა და თითქმის მთელი მინისტრები, მთელი რესპუბლიკელები იყვნენ ჩართულები მაგ საქმეში, რომ გაეყვანა თავიანთი კანდიდატი დაწლებული თინახიდაშელიდან და ბოლაშვილიდან, მინისტრიდან და კი ბატონო, როგორ ფიქრობთ, რა შედეგი შეიძლება დასრულდეს? რა შედეგი და თუ ტოტალური გაყალბება თუ წავიდა, ჩემი აზრით, ხალხი ქუჩაში გამოვა და დღეს პროგნოზი გაკეთება ცოტა რთულია. არა, თუ ტოტალური გაყალბება წავიდა, გაყალბება მაინც იქნება რაღაცა
процентит, маграм. Тут от алга галивацари да халхи ама арапатиос кучаши гамовалда самартат систем нахал. Да исем. Талиан диди мадлоба. Сам цухарот чони пероле блог из друамой цурам. Ме макоровелс шевахсане прам чони када цемис тумра бигро на позицию репартия бист армамат кенле бичим шерко голаурда. Кочата шули киде вертхал. Талиан диди мадлоба. Студияши мапцане бистуис. Ме унда дагем швидобот. Да чон меоре блогши арсам фаропо организацист армамат кенле бишем агуерте биен. Ვაგრძელებთ გადაცემის ჩაწერას, კვირის აქცენტი სტუმრები არიან დემოკრატ მეზღთა კავშირის დირექტორი ბატონი გიან დღულაძე და ასევე საზოგადოებრივი განვითარების ახალციხის ცენტრის თავმჯდომარე ნუგზარ თათეშვილი. მოგესალმებით ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ეს წელი დასრულდა პრემიერ-მინისტრის გადადგომით, ბატონო გია, რაც ავტომატურად გულისხმობს იმას, რომ ამის შემდგომ დაველოდოთ მთავრობაში შესაძლო ადგილებზე საკადრო ცვლილებებს. თქვენ როგორ აფასებთ პრემიერის გადადგომას, როგორ ფიქრობთ, რატომ დატოვა მან პოზიცია? დრევანდელი გამომდებლობით იმ სისტემით, რომელიც დღეს საქართველოში გვაქვს, პრემიერ-მინისტრს ნიშნავს პრეზიდენტი საპარლამენტო უმრავლესობის წარდგინებით, ხო? პარლამენტის წარდგინებით. ამ შემთხვევაში მარტივია, რომ უმრავლესობას დღეს წარმოადგენს პარლამენტში ქართული ოცნება, შესაბამისად პრემიერი წარდგენილი იყო ქართული ოცნების მიერ. პრინციპში ვფიქრობ, რომ უკვე მოდის საარჩევნო წელი და ქართულმა ოცნებამ, რომელიც ფაქტურად შევიდა უკვე საარჩევნო პროცესებში და არა მარტო ქართული ოცნება, დაუშვათ სხვა პარტიებიც, ვიცით, რომ გამოჩნდნენ კიდევ დამატებით რაღაც ორგანიზაციები, სტრატეგიულად ჩათვალა, რომ ამ ეტაპზე ღარიბაშვილი ეს ადგილზე ჭირდებოდა სხვა, ან დაუშვათ ღარიბაშვილი ჭირდებოდა სხვა ადგილას არა პრემიერის პოსტზე, რამაც ფიქრობ, რომ გამოიწვია ეს აღნიშნული ცვლილება. ამაზე რამდენიმე რამ აფიქრებინებს, თუნდაც ის, რომ ეს იყო საკმაოდ მოულოდნელი, სტანდარტულად საქართველოში როგორც ცვლილებები ესე უცებ არ ხდება ხოლმე, თუნდაც ბიძინა ივანიშვილის წასვლის შესახებ საკმაოდ დიდი ხნით ადრე დადიოდა როგორც ჭორები, ასევე იყო გარკვეული საუბრები, სტატიები და შემდეგ იყო საუბარი, რომ მოხდება საპარლამენტო, საპრეზიდენტო არჩევნები და მას შემდეგ დავტოვებ. მოულოდნელად რატომ მიიღეს ეს გადაწყვეტილება, როგორ ფიქრობთ თქვენ? მოულოდნელად ალბათ მიიღეს, შესაძლოა ეს ჩვენთვის იყო მოულოდნელად და ეს ინფორმაცია არ გახმაურებულა, მაგრამ ზოგადად ფიქრობ, რომ დაუშვათ იმ ადამიანებისთვის, იმ გუნდისთვის, ვინც ეს გადაწყვეტილება მიიღო, რაღაცა მოულოდნელობა არ იქნებოდა და გარკვეული პროცესები მიდიოდა, რომელიც დამთავრდა აი ამ შედეგით. თქვენ ამბობთ, რომ ეს არის წინა საარჩევნოდ გადადგმული ნაბიჯი, ანუ არჩევნებს უკავშირდება ეს ცვლილება, რას შეუძლის კოალიციას ღარიბაშვილის პრემიერ-მინისტრობიდან გადაღენება, როგორ ფიქრობთ თქვენ? გამომდინარე იქიდან, რომ უბრალოდ არჩევნებამდე დარჩა დაახლოებით 10 თვე, ცოტა მეტი, ცოტა ნაკლები, ხო? ნებისმიერი პროცესი მით უმეტეს მართველ გუნდში, როცა ახლა რომელიც მოხდება, ყველა გვინდა თუ არა ლოგიკურად უკავშირდება არჩევნებს, უკავშირდება გარკვეულ ცვლილებებს, იმიტომ რომ საერთო ჯამში თუ აქამდე რა ცვლილებებიც იყო ისე ხელისუფლებაში, გარკვეულ წელს შეიძლება ისინი უკავშირდებოდა ხო ლოგიკურად რაღაცა სკანდალებს, რომელიც აგორდა, ხო რაღაცა პოლიტიკურ ხედვებს, რომელიც ადამიანებს ზოგს მოწონდა და ზოგს არ მოწონდა. ძალიან და შემდეგ გარკვეული განმარტებები ჰქონდა ხოლმე, ესე ვთქვათ, ამ ადამიანის წასვლის შემდგომ სხვა იმაზე დანი, მაგალითად გვახსნოს რეგიონალური განვითარების სამინისტროში მომხდარი ცვლილება, როდესაც ახალმა მინისტრმა ჯავახიშვილმა თქვა, რომ საკმაოდ დიდი კითხვის ნიშნებია გზების ტენდერებთან დაკავშირებით, ხო? ნუ ფაქტიურად ადამიანები ახდენდნენ ხოლმე ამ ინფორმაციის მოსახლეობისთვის მიწოდებას, რომ რაღაცა კითხვის ნიშნები არსებობდა. ამ შემთხვევაში მსგავსი არაფერი მომხდარა, ყოველ შემთხვევაში ანუ იყო მოულოდნელი, საჯაროდ არ გამოსულა, იყო საკმაოდ მოულოდნელი ცვლილება და აქედან გამომდინარე, უბრალოდ ფიქრობ, რომ არ ვიცი, გუნდმა, რომელიც აკომპლექტებს მთავრობას, ესე ვთქვათ, მართველი პარტიის იმ გუნდმა ჩათვალა, რომ დაუშვათ ამ ეტაპზე ეს პოზიცია უნდა შეცვლილიყო სხვა ადამიანად. დიდი მადლობა. ბატონო გზარ, თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს გადაწყვეტილება მიიღო პრემიერმა თუ ეს იყო ზოგადად გუნდის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, ან როგორც აცხადებენ, ეს იყო რეალურად ბიძინა ივანიშვილის მიერ მიღებული გადაწყვეტილება? როგორ ფიქრობთ თქვენ, ვინ მიიღო ეს გადაწყვეტილება პრემიერის გადაყენების შესახებ? მე ფიქრობ, გიას
აზრს აღარ გავიმეორებ. დიახ. მე ფიქრობ, რომ ეს საკმაოდ მოულოდნელი შესაძლოა ჩვენთვის იყო. მაგრამ თუ წარმოვიდგენთ იმას, რომ პრემიერმა ასე თქვა, ბოლომდე მიიყვანა ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი, მიიღო დადებითი შედეგი, შემდეგ სამწლიანი ანგარიში წარუდგინა უკვე ასე თქვა ქვეყანას და მხოლოდ მერე წავიდა. ამ შემთხვევაში მე ვეთანხმები გიას, რომ შესაძლოა ამ გუნდს აქვს რაღაც სტრატეგია, რომლის მიხედვითაც მოქმედებს და ამიტომ იყო პრემიერის წასვლა ასე თქვა ძალიან ზენიტში. ზენიტში იყო პრემიერი, როცა წავიდა, ამიტომ ამან დატოვა ასე თქვა მოულოდნელობის ეფექტი ჰქონდა. ეფექტი ჰქონდა იმ პოლიტიზირებული საზოგადოებისათვის, რომელიც ყოველდღე, ნუ, პოლიტიკით იწყებს, პოლიტიკით ამთავრებს და სხვა ის არ არის. ანუ ზედმეტად პოლიტიზირებამაც იმოქმედა ასეთი აჟიოტაჟი. დიახ. თან პრემიერები საქართველოში როგორ მიდიოდნენ, ვიცით. ეს ასე ვთქვათ, ასეთი უხმაურო წასვლა, უხმაურო წასვლამ კიდევ უფრო დამატებითი ეფექტი შეძინა. იმიტომ რომ ჩვენ ნიშნები უფრო მეტად ხომ არ გააჩინა, როგორ ფიქრობთ თქვენ? ეს ზუსტად ის საზოგადოების პოლიტიზირებაში ამას გულისხმობ, რომ ყველა უკვე ეჭვის თვალით უყურებს, რომ არაფერი არ მოხდარა, ასე ვთქვათ, რაღაც საშინელება. ისე მიდიოდნენ პრემიერები, იმიტომ რომ ან ნეკნები ხუნდა ჩაემტრუიათ, ან ის და სადღაც ეპოვათ იმაში. ეს ჩვეულებრივად, ანუ ერთდილით, ასე ვთქვათ, გავიღვიძეთ. პრემიერმა ამ ანგარიშების, ამ წარმატებული მოღვაწეობის სამწლიანი ანგარიშის შემდეგ, ამდენი გაკეთების შემდეგ, როდესაც ვიზა ლიბერალიზაცია დაადასტურა უკვე სხდომამ, ამ დროს ეს აცხადებს, ეს სწორედაც რომ საზოგადოებისთვის იყო მოულოდნელი, თორე შესაძლოა, ნუ, თვითონ თავისთვის ჰქონდა რაღაც გადაწყვეტილება, რომ აი ამ დროს კი, ანუ თქვენ ეს არის აბსოლუტურად ჩვეულებრივი სამუშაო პოლიტიკური პროცესი. როგორ ფიქრობთ, ეს ჩვეულებრივი ცვლილება რას შეუცვლის რეალურად კოალიციას? იმიტომ რომ ძალიან ბევრი განცხადება კეთდება და კლუბებიც ბევრ მაკლებამ დაადასტურა, რომ კოალიციის რეიტინგი ნელ-ნელა კლებულობს და არა პირიქით მატულობს. თუ მოუმატებს კოალიციას რეიტინგს წინასაარჩევნოდ ეს ცვლილება, როგორ ფიქრობთ? ეს რეიტინგი მე ახლა იმ NDI-ის რეიტინგებს ნამდვილად ვერ ვიმსჯელებ. ალბათ სასაცილოა. მაგრამ ეს ან თქვენ NDI-ის კონტრაქტის შედეგებს არენდობთ ზოგადად, ბატონო გზარ? ქვეყნის წინ გადადგმული ნაბიჯი პოლიტიკური ვექტორით. იმიტომ რომ ჩვენ უნდა მივეჩვიოთ არა მარტო პრემიერის, არამედ მთავრობის გადადგომას, რომ ეს შეიძლება იყოს შეუულებრივი ამბავი და არ იყოს რაღაცა სასწაული, რაღაცა ის, იმიტომ რომ ჩვენ გადავეჩვიეთ, რომ თავისინები წასულიყვნენ, ან გუნდი გადამდგარი იყოს. ან რევოლუციით უნდა წავიდეს, ან რაქვების როლი, ან ნუ რაღაც უბედური შეხება. ანუ წინ გადადგმულ ნაბიჯად აფასებთ თქვენ ამ პროცესს, ხო? რა თქმა უნდა, და ეს ალბათ საგარეო პოლიტიკაშიც ძალიან დიდ პლუს ჩაუწერს საქართველოს. კი ბატონო, თქვენ როგორ ფიქრობთ? აი, არ მინდა, ხო, ვერ დავეთანხმები ნუგზას ბოლომდე და რატომ? თუ ჩვენ კონკრეტულად პრემიერის თანამდებობას ავიღებთ კონტექსტი და წინა პრემიერებზე ვისაუბრებთ, ხო? მე მგონი არც ერთი პრემიერი არ წასულა რაღაც ახმაურით, ერთადერთი პრემიერი იყო თუ მაშინ პირიქით პრემიერიც არა პარლამენტის თავმჯდომარე იყო ზურაბ ჟვანია, რომელიც ხმაურით გადადგა შევარდნაძის პერიოდში. სხვა ყველა პრემიერი მიდიოდა ზოგი სასწავლებლად, ზოგი დასასვენებლად, ზოგი ელჩად და ფაქტიურად არც ერთი პრემიერის წასვლას არ ჰქონდა ისევე როგორც დღეს არანაირი განმარტება და ეს ადამიანები ბრო გალობლიშვილი. ხო, ნუ გალობლიშვილი წელჭა წავიდა. არა, ნუ სამი თვის მერე წავიდა წყნარად მშვიდად, ყოველგვარი აჟიოტაჟის გარეშე და წყნარად. უფრო მეტი ხმაურით მიდიოდა ხოლმე გარკვეულწილად მინისტრები, მაგრამ დღეს, ხო, დღეს ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ საუბრობთ პრემიერის წასვლაზე, პრემიერის წასვლა რეალურად არ ცვლის სიტუაციას ქვეყანაში. რეალურად არ იცვლება ხელისუფლება. ნუგზარმა გარკვეულწილად ბმა გაუკეთა პრემიერის წასვლას ხელისუფლების ცვლილებასთან წყნარად მშვიდად რევოლუციის გარეშე. არა, ეს ამ შემთხვევაში არ იქნება სწორი ლოგიკა, იმიტომ რომ მარტივად პრემიერს ნიშნავს მართველი პარტია. მართველი პარტია არის იგივე და ხო, და მართველი პარტია აპირებს იბრძოლოს იმისათვის, რომ სამომავლოდ იყოს კვლავ მართველი პარტია. ხო, აქედან გამომდინარე, ეს არის შიდა პარტიული სტრატეგია და შიდა პარტიული გადაადგილებები და აქ ვერ ვხედავ მე იმას, რომ აი
რაღაცა უნდა მომხდარიყო. არაფერი არ მოხდებოდა. Უბრალოდ მე ვფიქრობ ესე რომ პარტიამ ჩათვალა რომ პრემიერის პოსტზე საჭიროა სხვა ადამიანი, რატომ ეს უკვე აბსოლუტურად სხვა მომავალი გუჩვენებს და ფიგურა. კიდევ ის რომ დაუშვათ რამდენად წყნარად და მშვიდად და უმტკივნეულოდ წავიდა ღარიბაშვილი ხელისუფლებიდან, ეს კიდევ სხვა საკითხია, იმიტომ რომ ჯერ 24 საათიც არ არის გასული რეალურად ამ განცხადებიდან. Да, ратом, албат аим კითხვაზე, ახალწლამდე და албат ახალწლის მერეც ძალიან ბევრი ვარაუდი გამოჩდება და მე იმედი მაქვს, რომ მარტო ვარაუდები არა, იქნება პასუხებიც, რატომ მოხდა ეს. აბანო, როგორ ფიქრობთ, გუბერნატორის ცვლილებას რამდენად უნდა ველოდეთ რეგიონში პრემიერის შეცვლის შემდეგ? გუბერნატორის ცვლილებას რატომ უნდა ველოდოთ? სამთავრობო ცვლილებები მოყვება ამას. ბატონო, მაგრამ ეს არის პრეზიდენტის ცვლილება. არა, არა, პრემიერის ცვლილებაა შეცვალა კანონმდებლობა. კი, კი, პრემიერის ცვლილებები. მაგრამ აი პრემიერი ნიშნავს ამ შემთხვევაში. კი ბატონო, კიდევ გავიმეორებ. არ ნიშნავს მისი ცვლილება, პრემიერ-მინისტრის წასვლა არ ნიშნავს საერთოდ ასე ვთქვათ, ყველა კადრის შეცვლას. ანუ ელოდებით თქვენ საკადრო ცვლილებებს ამის შემდეგ? საკადრო ცვლილებები შესაძლოა. შესაძლოა იყოს, მაგრამ ეს არ არის ასე ვთქვათ აუცილებელი სულ ყველას შეეხოს. თქვენ რა მოლოდინი გაქვთ, რამდენად განხორციელდება ცვლილებები, ამას ვკითხულობ. ამას კითხვის შემდეგი პრიორიტეტი პრემიერ-მინისტრი დაინიშნება. კი ბატონო. აი მაშინ შემიძლია მსჯელობა, ჯერ პრემიერ-მინისტრი არ არის ახალი დანიშნული. ღარიბაშვილი წავიდა და მე უკვე ვიმსჯელო იმ ცვლილებებზე. არა, უძე და მოლოდიზე ეკითხები ბატონო. ეს ვარაუდი ფაქტიურად ჭორაობაა. კი ბატონო. კარგით. ბატონო, ადამიანის უფლებების დაცვის მიმართულებით მაინტერესებს თქვენი მოსაზრება. თქვენი ორგანიზაცია აქტიურად მუშაობს ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით. თუ გაიზარდა თქვენთან მომართვიანობა, ყველაზე უფრო ხშირად რა კუთხით ირღვევა ადამიანის უფლებები და ზოგადად რამდენად გვაქვს წინსვლა ამ მიმართულებით ადამიანის უფლებების დაცვის თვალსაზრისით ქვეყანაში და როგორი იყო 2015 წელი? მოდით კონკრეტულ საქმეებზე არ შევჩერდები და რაღაცა ზოგად მოხილვას გავაკეთებ. Ну, საერთო ჯამში ცოტათი გრძელვადიანი პერიოდი რო ავიღოთ, დაუშვათ არა 3 წელი და 2 წელი, არამედ ცოტათ მოგრძე 7-8 წელიწადი. ასე ვთქვათ, ადამიანის უფლების კუთხით საკმაოდ დიდი ცვლილება არ არის და ამას ვერ ხედავ, უბრალოდ რაოდენობრივად საუბრობ, უბრალოდ რაღაცა ერთი კუთხის დარღვევები გადანაცვლა და ეხლა არის დაუშვათ სხვა მიმართულებით ხდება უფრო ხშირად დარღვევები. ეს სასახულია როგორც ადგილობრივი არასამთავრობოების ანგარიშებში, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების ანგარიშებში, ასევე ამაზე საკმაოდ ხშირად საუბრობს სახალხო დამცველი და მოყავს კონკრეტული მაგალითები. აქედან გამომდინარე, ფიქრობ ამ კუთხით კიდევ საკმაოდ ბევრი აქვს სამუშაო ჩვენ ქვეყანას, კიდევ არა მარტო თვითონ კონკრეტულად კონკრეტული პირის მიერ განხორციელებული ქმედებების კუთხით, რომ დაუშვათ მოახდინოს პრევენცია და ესენი არ მოხდეს, არამედ გარკვეულწილად დასახვეწია კანონმდებლობას, დასახვეწია სისტემას იმისათვის, რომ რაც შეიძლება ნაკლებად მოხდეს ადამიანის უფლების დარღვევა. ამ კუთხით რო ვთქვა, რომ რაღაცა გარდატეხა მოხდა ქვეყანაში, ნამდვილად არ მოხდა. ნამდვილად არაფერი. ბატონო გზარ, საკმაოდ ბევრი საჯარო მოხელის წინააღმდეგ აღმოჩნდა საქმე სასამართლოში 2015 წელს. Ну, ბევრი იყო სამოქალაქო დავა, იყო ადმინისტრაციული სარჩელებიც, იყო სისხლის სამართლის საქმეებიც, ну, მაგალითად ახალციხის მერის ანტიკორუფციულ ახალციხის მერთან დაკავშირებით ანტიკორუფციული ძიებდა საქმეს, აბასთუმანში რწმუნებული დააკავეს, ასევე ასპინძის გამგებლის მოადგილე დააკავეს სისხლის სამართლის პასუხისგებაში მისცეს. როგორ ფიქრობთ, ეს ფაქტები გაიზარდა იმის ხარჯზე, რომ ზოგადად სამართალ დამრღვევი და არ მინდა ასე ვთქვა, მაგრამ ისეთი საჯარო მოხელები ყავს, რომლებიც კანონს არღვევენ, თუ გადა სამართლებრივი ცნობიერება გაიზარდა საზოგადოებაში, კულტურა რომ დავშოთ მიმართონ სასამართლოს და იდაონ სასამართლოში და ასე შემდეგ. დიახ, მე არც ზუსტი სტატისტიკა მაქვს სამის, რომ მითუმეტეს ეს ისეთი სფეროა, რომელსაც მე ახლოსაც დიახ ვერ მივდივარ, ამიტომ ამაზე მსჯელობა. მე მიმაჩნია, რომ ეს არის სასამართლოს თავისუფლების ხარისხის ზრდით გამოწვეული. დიახ, სასამართლო გათავისუფლდა წნეხისაგან, თავრობის წნეხისაგან, პროკურატურის წნეხისაგან,
სასამართლო თავისუფალია და ამან გამოიწვია ასე ვთქვათ მიმართვიანობის საქმეების სიმრავლე, თუ კი ეს სტატისტიკა ანუ საზოგადოებაშიც ნდობა გაიზარდა სასამართლოს მიმართ, ამას გულისხმობ ალბათ, ხო? რა თქმა უნდა. პირველ რიგში თავისუფლების ხარისხმა განსაზღვრა უკვე ნდობის ამაღლება. კი ბატონო. ვინაიდან როცა ადამიანი გრძნობს, რომ ეს აღარ არის ტენდენციური, აღარ არის მიკერძოებული და ტელეფონის დარეკვით არ გამოიტანს ვერდიქტს, ამით რა თქმა უნდა იზრდება ნდობის ხარისხი. კი ბატონო, თქვენ რას ფიქრობთ ბატონო გი ამ თვალსაზრისით? აი თქვენ ვარ უბრალოდ თქვენ ჩამოთვლილი ფაქტებიდან რაზეც ჩვენ საუბრობდით. ფიქრობ მე ეს ისე უკავშირებ გარკვეულწილად გარდამავალ პერიოდს, ეს იყო პერიოდი დაუშვათ, როდესაც მოხდა ადგილობრივი თვითმმართველობების არჩევა, გამოჩნდნენ ახალი ადამიანები, ზოგ შემთხვევაში შესაძლოა შემთხვევითი ადამიანებიც. რაც შეეხება სასამართლოს დამოკიდებულებას, ამ შემთხვევაში სასამართლო ნამდვილად არაფერ შუაშია, იმიტომ რომ ეს ადამიანები დააკავა სამართალდამცავმა სტრუქტურებმა და არა სასამართლო სისტემამ. ამ შემთხვევაში ამ ადამიანების დაკავება მოხდა ხშირ შემთხვევაში პროკურატურის მხრიდან და პროკურატურის სანქციის საფუძველზე, ანუ გარკვეულწილად ანტიკორუფციულმა ორგანოებმა, რომელსაც ფაქტიურად არანაირი კავშირი არ აქვს სასამართლოსთან გარდა იმისა, რომ მტკიცებულების თვითი უნდა წარადგინოს პროცესი და შემდეგ პროცესი დასრულებას დაველოთ. აქედან გამომდინარე ხალხისა და სასამართლოს დამოკიდებულებაში მე ვფიქრობ, რომ ამას არანაირი კავშირი არ აქვს. ფიქრობ, რომ ეს იყო იმ გარდამავალი პროცესის ბრალი, ალბათ, იმიტომ რომ მსგავსი რაღაცები ხშირად ხდება ხოლმე, მაგრამ დადებითი მოვლენაა და კარგია ის, რომ დაუშვათ სამართალდამცავები მსგავს შემთხვევებზე თუ ხდება ხოლმე, ხო, დაუშვათ, თუნდაც თამისაღება იყო ერთ-ერთი საქმე, რომელიც დამტკიცდა. რეაგირებენ, არ არიან მოდუნებულები, არიან ფხიზლად და მსგავს შემთხვევების აღკვეთა ხდება. აი ამას დავინახავდი მე დადებითი კონტექსტში. ზოგადად როგორ შეაფასებდით ბატონო გზა 2015 წელს, როგორ ფიქრობთ, რა იყო მთავარი დადებითი მოვლენა ქვეყნისთვის, რეგიონისთვის, ქალაქისთვის? რა იყო წინგადადგმული ნაბიჯი 2015 წელს? კი ბატონო. 2015 წელს ასე ვთქვით, ქვეყნის მასშტაბით გაწეული მუშაობა ჩვენზე უკეთ ევროკავშირმა შეაფასა. დიახ. და ეს იყო ვიზა ლიბერალიზაციის, ევროკავშირთან ხელმოწერის, შემდეგ ვიზა ლიბერალიზაციის დასტური. ეს იყო ამ მუშაობის საუკეთესო შეფასება. ანუ მათ ევროპულ დონეზე შეაფასეს, რომ ქვეყანაში გაწეულია ძალიან დიდი სამუშაო, მითუმეტეს ევროპასთან დაახლოებას. ახლა თუ რეგიონისთვის და ქალაქისთვის ვიმსჯელებთ, ერთ-ერთი ყველაზე დიდი და დადებითი მოვლენა, რომელსაც ასე ვთქვათ, ცოტა ხას არ უსოფთ ხოლმე, ის რომ თვითმართველობის რეალურად პირველი ნაბიჯების გადადგმა, რომ პირველად გამგებელი ქალაქის მერი ყავს არჩეული ხალხის პირდაპირი არჩევნები და არა ვიღაცის დანიშნული. ეს ქვეყნის მართვაში უდიდესი წინგადადგმული ნაბიჯია. შემდეგ აქედან გამომდინარე, აი ევროპის ქარტიასთან ხელმოწერამ ძალიან ბევრი საკანონმდებლო ბაზის, ასე ვთქვათ, გასწორება, გაუმჯობესება გამოიწვია. დავხვეწეთ. რა თქმა უნდა, და ამის ვალდებულებაც გვაქვს, რომ კიდე უფრო უნდა დაიხვეწოს ძალიან ბევრი კანონმდებლობა. არ შევეხები სოციალურ ინფრასტრუქტურულ ჯანდაცვას, ცეპატიტის იმას, რამაც ძალიან დიდი დადებითი გამოხმაურება პოვა არამარტო საქართველოში, არამედ საზღვარგარეთაც. მე უფრო განახლებადი ენერგიების კუთხით, ენერგოეფექტურობის კუთხით, რაზედაც ძალიან მაღალი დონის შეხება მაქვს, ამაზე უფრო ვიმსჯელებ. პირველად უკვე გეგმიური სამუშაოები, საპროექტო სამუშაოები დამთავრებულია და წელს რაღა უკვე მთავრდება ფაქტობრივად წელი. 2016 წლიდან საქართველოში პირველი ქარის ელექტროსადგური აშენდება, ანუ რომლის ყველა ეს 2016 წელს. 2016 წელს ქართლში და ეს იქნება 20 მეგავატიანი და ამის მომდევნოთ იქნება ტბა ფარავანზე ჯავახეთში 50 მეგავატიანი. ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი ციფრებია, 20 მეგავატი და კი ბატონო, მითუმეტეს რომ განახლებად ენერგიებზე რეალურად ჰიდრო რესურსის გარდა საქართველოში რეალურად არასოდეს არც ერთი ენერგია გამოყენებული არ იყო, ხოლმე ბუნებრივი რესურსებზე იყო.
Yes, yes. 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 Yes, ეს არის უპირობოდ დადებითი მოვლენა ქვეყნისთვის, დადებითი მოვლენა იმ კონტექსტში, რომ ქვეყანა უახლოვდება ევროპულ ოჯახს, უახლოვდება ცივილურ სამყაროს და ქვეყნის მოქალაქეებს საშუალება ეძლევათ, სავარაუდოდ იმედი მაქვს, რომ მიეცემათ უახლოეს პერიოდში უიზოდ გადაადგილდნენ ევროპაში. ეს არის პირველი ნაბიჯი ევროპასთან დაახლოებით, მე იმედი მაქვს, რომ ამას მოყვება შემდგომი ნაბიჯები. Როგორც ესე ვთქვათ, ვიზა ლიბერალიზაცია მოყვა, ქარტიაზე ხელმოწერას და ქარტიის რატიფიცირებას და იმედი მაქვს, რომ მომდევნო ეტაპებზე უფრო მეტი კავშირი გვექნება ევროპასთან. Რა შეიძლება კონკრეტულად ადგილობრივი თვითმმართველობის მუშაობის თვალსაზრისით რა იყო წინ გადადგმული ნაბიჯი? Ადგილობრივი თვითმმართველობა, არა, აქ ცოტა სხვა პრობლემა, ადგილობრივი თვითმმართველობა სტანდარტულ რუტინაშია, ის რომ მოხდა მერის და გამგებლის არჩევა, ეს სამწუხარო წეს არა, ხო, შარშან მოხდა და ამ ადამიანებმა შარშან დაიწყეს მუშაობა. ფაქტიურად, იმასაც ვერ ვიტყოდ, რომ წეს მოხდა, ესე ვთქვათ, რეალურად, რაც იყო არჩეული თვითმმართველობის მიერ დაგეგმილი ბიუჯეტის ხარჯვა, მოდი ესე ვთქვათ, და საკმაოდ რთულ რუტინაში მოუწიათ ამ ადამიანებს მუშაობა. როგორ შეაფასებთ ამ მუშაობას? მაგას ვამბობ, ძალიან რთულია, იმიტომ რომ ეს თვითონ პროცესი ადგილობრივი თვითმმართველობის გაძლიერების და ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმა არ მოხდა სრულად, მოხდა ამოგლეჯილად და ნაწილობრივ. კი ბატონო, ავირჩიეთ მერი, ავირჩიეთ გამგებელი, ვთხოვთ ამ ადამიანებს კონკრეტული პრობლემების მოგვარებას, მაგრამ სამაგეროდ არ მივეცით ქონება, არ მივეცით გარკვეულწილად იმ გადასახადების რეგულირების საშუალება, არ დავტოვეთ ადგილზე გარკვეული გადასახადები. ბოლომდე ჯერ კიდევ არ ვართ თვითმმართველები. კი ბატონო, ამ შემთხვევაში გარკვეულ თანხას ისევ გამოთანაბრებითი ტრანსფერის სახით ვაძლევდით თბილისიდან. კი, რაღაცეები იცვლება ახლა მომდენო წელს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში წელს ესე იყო და ფაქტიურად ეს ადამიანები აღმოჩნდნენ საკმაოდ რთულ მდგომარეობაში რეალურად, იმიტომ რომ არ აქვს საკმარისი ფული და არც აქვს ამ ბიუჯეტის გაზრდის საშუალება, იმიტომ რომ მოჭრილი ფული მოდის, ესე ვთქვათ, ბიუჯეტიდან და ამ კუთხით მე ვფიქრობ, რომ არ არიან დამოუკიდებლები და ვერ ახერხებენ ადგილზე არსებული ყველა პრობლემის გადაწყვეტას. კი ბატონო, მადლობა. ბატონო გზა, რა იყო დაშვებული შეცდომა თქვენი აზრით მიმდინარე წელს მთავრობის მხრიდან? კი, მაგრამ აი ქალაქის დონეზე დიახ, კი მოგახსენოთ, მაგრამ მე არ მისაუბრია. კი ბატონო, დიახ, ნებავთ აქედან დავიწყოთ. ხო, იმიტომ რომ როგორ აფასებთ ქალაქის და თვითმმართველობის მუშაობას? იდეა ერთი მნიშვნელოვანი, რომ მერების ხელმომწერ ქალაქთა შორის ახალციხე პირველია საქართველოში, რომელმაც სამოქმედო გეგმა არა მარტო შეიმუშავა, არამედ დაამტკიცა კიდეც და რიგი ქმედებებიც კი განახორციელა. დიახ. ამ მხრივ მას უკვე აი გიაღნიშნავდა ბიუჯეტის სიმწირეს და მისი გაზრდის შესაძლებლობას. ამ მხრივ მართლაც საკმაოდ იმუშავეს და მოზიდული ინვესტიციებიც კი აქვთ და სწორედ ეს მერების ხელმომწერი. რომელიმე ინვესტიციას ხო ვერ გვეტყოდით ინვესტიციის შესახებ? ანუ დასახელებას მიმართულებას მაინც ენერგოეფექტურობის მხრივ. აი ლედ განათება რომ გააკეთეს იმ 8 ქუჩაზე, ქალაქში თუ 9 ქუჩაზე, მე აღარ მახსოვს რომელი ის არის. ეს არის ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი, რომ ამაში, ასე ვთქვათ, თბილისსაც კი გაუსწრო ახალციხემ. შესაძლოა ეს იმიტომ ობიექტური მიზეზი იყო, რომ ახალციხე შედარებით პატარა ქალაქია და თბილისი უზარმაზარი. ამ კუთხითაც იყო, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია, რომ ახალციხე ხელმოწერ ქალაქთა შორის 13 ქალაქია საქართველოში და სომხეთში 11, ნომერ პირველია აი ამ ორ ქვეყანაში. კი ბატონო, ეს საკმაოდ დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი. კი ბატონო, რა შეიძლება ადგილობრივი თვითმმართველობის მუშაობაში დაშვებულ შეცდომას ბატონო გზარ? ხედავთ, გაქვთ რაიმე შენიშვნა მიმდინარე წლის განმავლობაში ადგილობრივი თვითმმართველობასთან? შესაძლოა იყოს ასეთი. მე ამ კუთხით ნამდვილად არასოდეს არ შემიხედავს, რომ
აი ისეთი რაიმე, რომელიც აუცილებლად უნდა გაკეთებულიყო და ამ კუთხით არაფერი არ არის გაკეთებული, მე თვითონ ვერ მომჩვენ, მითუმეტეს ამაზე მე ენერგოდაქტურობის კუთხით შეიძლება ყველაფერი, ყველაფერს ვაქცევდე ყურადღებას და დანარჩენზე ნაკლებ ყურადღებას ვაქცევდი. კი ბატონო, ბატონგია, თქვენ რა შენიშვნები გეკნებათ ადგილობრივი თვითმმართველობის მუშაობასთან 2015 წელს? შესაძლოა ეს არ იყოს მხოლოდ ახალციხის მუნიციპალიტეტი და ზოგადად რეგიონის მასშტაბით თუ გაქვთ რაიმე შენიშვნა, რომელიც ამ შემთხვევაში აბსოლუტურად ყველა თვითმმართველობას, ნუ პრინციპში თავის სახელიდან გამომდინარე, თვითმმართველობა ნიშნავს, რომ თვითონ უნდა მართოს და ხალხმა უნდა მართოს, მუნიციპალიტეტი, ქალაქი და ესე შემდეგ, არ არის მნიშვნელობა და პირველ რიგში რაშიც ხედავ ჩემი მხრიდან პრობლემას, ეს არის მოსახლეობის უფრო ჩართულობის საჭიროება და უფრო მეტი ღიაობა და მეტი ინფორმაცია. კი ბატონო, იყო ბიუჯეტის განხილვები, იყო გარკვეული შეხვედრები, მაგრამ მოქალაქეობის ჩართულობას, მაგრამ ეს არ წვითავს მოქალაქეობის ჩართულობის საკითხს. ხშირად ამბობენ ხოლმე მუნიციპალიტეტის, ესე ვთქვათ, ხელმძღვანელობაში მომუშავე პირები, რომ ისინი მუდმივად ხვდებიან მოსახლეობას, მუდმივად არ ხვდებიან მოსახლეობასთან კონტაქტი, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის საკმარისი ნამდვილად. უფრო მეტი ინფორმაცია უნდა მიაწოდონ მოსახლეობას, არა მარტო განსახორციელებელი პროექტების შესახებ, არამედ უნდა ბიუჯეტის დაგეგმვის და ის დაგეგმვა და გარკვეული სტრატეგიები, რაც კეთდება. ხშირ შემთხვევაში კეთდება ხოლმე, არა აქ ეს მნიშვნელობა ჟურნალისტები იქნებიან, არა სამთავრობოები იქნებიან, თუ თვითონ მომუშავე ამ მუნიციპალიტეტში გარკვეული ადამიანების მცირე ჯგუფი, არა. ეს უნდა კეთებულის უფრო მოსახლეობის ფართო ფენებთან შეთანხმებით, იმიტომ რომ ეს რიგ შემთხვევებში შემდეგ იწვევს უნდობლობას, ეჭვს, იწვევს იმას, რომ მოსახლეობა იწყებს უკვე შესრულებულ პროექტებზე წუწუნს. მაგალითად, ბატონმა ნუგზარმა თქვა, რომ რაღაცა გაკეთდა დღის განათებები, რომელიც არის ძალიან კარგი, ლამაზი და ენერგოეფექტური, მაგრამ ძალიან ბევრი მოქალაქე, რომელიც იმ ქუჩაზე ცხოვრობს და უწევთ იმ ღამის იარული, ამბობენ, რომ გაცილებით ნაკლები განათება, სუსტი განათება. ეს ხო, ქუჩა უფრო დაბნელ და უფრო მესმის გასაგებია, მაგრამ ეს რო ყოფილიყო მოსახლეობასთან მეტი ჩართულობით, მეტი ახსნით. აი ეს მოსახლეობისთვის უკეთესია, იმიტომ გაცილებით მეტ დადებით შედეგს. კი ბატონო, სამწუხაროდ ყველანაირ დროს გადავაჭარბეთ და უნდა ამოვწუროთ რაღაცნაირად. ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ ორივეს. ბატონო ნუგზა, როგორ ფიქრობთ თქვენ მომავალი წელი 2016 როგორი იქნება ქვეყნისთვის? თან საკმაოდ რთული წელი ელის ქვეყანას წინ, 2016 საარჩევნო წელია. მოკლედ რომ მითხრათ თუ შეიძლება, იმიტომ რომ ყველანაირ დროს გადავაჭარბეთ. სულ ორივე სიტყვით ამ შემთხვევაში დავიწყებ ადგილობრივი დონიდან, ქალაქის მერიასაც და მუნიციპალიტეტსაც, ასევე რეგიონის მმართველობას. ძალიან რთული წელი ექნება 2016, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გეგმებია გასახორციელებელი. მითუმეტეს იმ პირობებში, როდესაც საკანონმდებლო ბაზა თანდათან იხვეწება, ამას ფეხი უნდა აუწყოს როგორც მერიამ, ასევე მუნიციპალიტეტმა და ასევე სამხარეო მმართველობამ. ამიტომ ჩვენ მითუმეტეს ძალიან ბევრის გაკეთებას ველით მათგან. მოლოდინი ძალიან დიდია, ამიტომ მათ ეს უნდა გაამართლონ. ამიტომ ძალიან რთული და ასე ვთქვათ, აი წუთი არ ექნება თავისუფალი. კი ბატონო, თქვენ რა მოლოდინი გაქვთ 2016 წელთან დაკავშირებით? საარჩევნო წელი გველოდება წინ და რა პროგნოზის გაკეთება შეგიძლიათ წინ? კი, საარჩევნო წელი ძალიან რთული წელი იქნება. ჩემი აზრით 2016 ეს იქნება გარდამტეხი წელი, საიწავა ქვეყანა, წავა და უფრო გაძლიერდება და უფრო ა ევროპული ხედვები და ევროპის მიმართულებით სულა თუ ამ შემთხვევაში თავის გარკვეულ გავლენას მოახდენს ჩვენი ჩრდილოელი მეზობელი ქვეყანაზე, ფაქტიურად ქვეყანად გაზაჯვარედინზე, იმიტომ რომ ერთი მხრივ ძლიერდება ევროპასთან დამაკავშირებელი რაღაცა გზები, მეორე მხრივ გაჩნდა ის ფაქტორები, რომ რუსეთმა დაიწყო გარკვეული აქტივობა. მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე ვდგებით კიდევ უფრო მეტად მომავალი წლისთვის. მითუმეტეს, რომ ქვეყანაში იქნება არჩევნები და დასაწყისში ვეთქვი, რომ იქნება ძალიან არაპროგნოზირებადი არჩევნები და ფაქტიურად აი მათ თეატრე მიუხედავად იმისა, რომ წინა წლებში ამის გაკეთება ცოტა თუ ბევრად იოლი იყო, ეხლა ფაქტობრივად ვერავინ ვერ აკეთებს პრობლემას, ჩემზე არ ამაქვს საუბარი და არც ამაქვს. კი ბატონო, ამის გაკეთების და სამწუხაროდ მოსახლეობა ცენტრალურ ხელისუფლებას აფასებს ადგილობრივი ხელისუფლების ქმედებით, იმიტომ რომ სამინისტრო მოსახლეობასთან შორია და უშუალოდ ხედავს რა კეთდება, ან გვიან ხედავს და ამიტომ ადგილობრივი თვითმმართველობასაც გაცილებით მეტის მუშაობა მოუწევს. თუნდაც ამ საარჩევნო წელიდან გამომდინარე და ვფიქრობ, რომ საკმაოდ რთული და არ თუ ისე
Иоли Целиевой. Ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ დემოკრატთა მესხთა კავშირის დირექტორი გია ანდღულაძე და საზოგადოებრივი განვითარების ახალციხის ცენტრის თავმჯდომარე ნუგზარ თათეშვილი. როგორც მოვისმინეთ, განსაკუთრებით კარგი თვალსაზრისით აქცენტი კეთდება ვიზე ლიბერალიზაციაზე, თუმცა აქვთ გარკვეული შენიშვნებიც 2015 წელს, როგორც ადგილობრივი თვითმმართველობის, ასევე ცენტრალური ხელისუფლების მუშაობის კავშირებითაც. მე მომავალ წლამდე გემშვიდობებით კვირის აქცენტი 2016 წელს ჩვეულებრივ რეჟიმში გააგრძელებს მუშაობას, წარმატებებს და მშვიდობას გისურვებთ ნახვამდის.